მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე გამოშვებაში თქვენ ნახავთ. როგორია საქართველოს სხვადასხვა კლინიკაში COVID-19-ის დიაგნოზით მოთავსებული პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა, ქვეყანაში 148 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება. რა რეკომენდაციების დაცვის კურთხევას აძლევს პატრიარქის სამღვდელოებას. ვითარება მკაცრ საკარანტინო ზონებში საქართველოს პირველი არხი ბოლნისისა და მარნეულის მუნიციპალიტეტებიდან. 148 ინფიცირებული, 27 გამოჯანმრთელებული, 5392 მოქალაქე კარანტინის რეჟიმში, 319 მეთვალყურეობის ქვეშ. ასეთია საქართველოში კორონავირუსის გავრცელების ბოლო ოფიციალური სტატისტიკა. რამდენიმე წუთის წინ განცხადება გაკეთდა პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში, ადგილზე ნოდარ ჩაჩოა მუშაობს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ დეტალებით. ნოდარ, გისმენთ. დიახ, პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა განცხადება პაციენტების მდგომარეობასთან დაკავშირებით. სულ 12 ახალი დადასტურებული შემთხვევა ყავს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკას და აქედან 4-ის მდგომარეობა არის შედარებით მძიმე. როგორც პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელმა განაცხადა, 4-ვე მათგანი მედიკოსების მკურნალობისა და დაკვირვების ინტენსიური დაკვირვების ქვეშ არიან. შესაბამისად, თავად მედიკოსები და საუნივერსიტეტო კლინიკის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება. რაც შეეხება დანარჩენ COVID დადასტურებულ პაციენტებს, მათი მდგომარეობა პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის წარმომადგენლის განცხადებით არის დამაკმაყოფილებელი, რაიმე სახის დამატებით გართულებებს ამ დანარჩენ შემთხვევებთან მიმართებაში ადგილი არ ქონია. ამ ეტაპზე კლინიკაში წევს 64 პაციენტი, 34 ინფიცირებული შემთხვევა, დანარჩენიდან ველოდებით გამოკვლევის პასუხებს. რაც შეეხება კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში ამ ეტაპზე 4 კრიტიკული პაციენტი, ხორციელდება მათი მონიტორინგი და მკურნალობა. დანარჩენ პაციენტებთან რაც შეეხება ახალ შემოსულ პაციენტს არის 14 პაციენტი, COVID ინფიცირებული, სხვადასხვა რეგიონებიდან არის გადმოყვანილი. მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია, ხორციელდება კლინიკურ ლაბორატორიების კვლევების მონიტორინგი. ორსული ქალბატონების მდგომარეობა ამ ეტაპზე რჩება დინამიკის ცვლილების გარეშე, სტაბილურად ხორციელდება მათი მონიტორინგი ყოველ წუთიერ. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ასევე COVID დადებითი, კორონავირუს დადებითი სტატუსით ორსული ქალბატონის მკურნალობს, როგორც პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, მათი მდგომარეობაც არის დამაკმაყოფილებელი, მათ რაიმე სახის გართულებები, არათუ გართულებები, არამედ ვირუსისთვის დამახასიათებელი ნიშნებიც არ აღენიშნებათ, მათ დადასტურებული აქვს ლაბორატორიულად, რომ ისინი COVID დადებითი არიან და შესაბამისად აგრძელებენ მკურნალობას და ისინი მედიკოსების ინტენსიური დაკვირვების ქვეშ არიან. მადლობა, ის ნოდარ ჩაჩოა იყო. თბილისის ინფექციურ კლინიკაში ამ დროისთვის 40 დადასტურებული პაციენტი მკურნალობს, მათგან 2 პაციენტი გუშინ დღის მეორე ნახევარში შეიყვანეს. კრიტიკულად მძიმე რჩება 2 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. კორონავირუსი დაუდასტურდა თბილისის ზღვის ჰოსპიტალში მყოფი პაციენტიდან ერთ-ერთს, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების შეფასებით მძიმეა და მას საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანენ. მედიკოსების თქმით, ხანდაზმულ პაციენტს სავარაუდოდ ვირუსი შვილიშვილისგან გადაედო და მას არაერთი თანხლები დაავადება აწუხებს. რაც შეეხება ბოჭორიშვილის კლინიკას, გუშინ იქ 2 ახალი პაციენტი შეიყვანეს, რომელთა დაინფიცირების წყარო დადგენილი ჯერჯერობით არ არის. 2 დადასტურებული შემთხვევა ჩვენ ცენტრშია და ამ ეტაპზე ჩვენთან 40 დადასტურებული პაციენტი მკურნალობს. დანარჩენი დადასტურებული შემთხვევები გადანაწილდნენ COVID-ის მიმღებ დანარჩენ სხვა დაწესებულებაში. ჩვენთან შემოსული 2 პაციენტი ჩვენთან არსებული პაციენტების კონტაქტებია. აქედან გამომდინარე ეს წყარო ცნობილია. დანარჩენი ჩვენი 5 პაციენტის შესახებ, რომელსაც მოგახსენებთ, რომ ყველაზე მძიმე პაციენტები, რომლებიც ჩვენ ცენტრში მკურნალობენ, არის 2 კრიტიკული პაციენტია, რომელთა მდგომარეობა ჯერჯერობით კვლავ კრიტიკულია, მაგრამ რაღაც სტაბილიზაციის ელემენტები შეიმჩნევა და ვნახოთ თუ ეს გაგრძელდება, იქნება ძალიან კარგი. დანარჩენ 3 შემთხვევაში უკვე სტაბილიზაცია მიღებული. 10 ახალი შემთხვევიდან დადასტურდა 1 COVID-ის შემთხვევა, რომელიც გადაყვანილი იქნება ქალაქის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. მდგომარეობა მძიმე არის პაციენტის, ჯერჯერობით ხერხდება მისი სუნთქვის პარამეტრების მოწესრიგება აპარატული სუნთქვის გარეშე, მაგრამ მაღალი პროცენტით პაციენტი გახდება აპარატულ სუნთქვაზე გადასაყვანი, პაციენტი არის ხანდაზმული ასაკის, თანხლები მძიმე პათოლოგიებით. ბოჭორიშვილის კლინიკაში მკურნალობს 18 პაციენტი ბოქსირებულ სექტორში. აქედან დადასტურებულია 9 პაციენტი,
დღევანდელი მდგომარეობით დაემატა 2 ახალი დადასტურებული პაციენტი. ორივე ახალი პაციენტი არის ქვეყნის შიდა გავრცელების შედეგი. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა თითქმის უცვლელია. ერთი პაციენტია საყურადღებო, თუმცა ექვემდებარება მკურნალობას და დინამიკაში იგრძნობა უკეთესობა. ხვალისთვის ველოდებით 3 პაციენტის გაწერაზე გადაწყვეტილების მიღებას. ჯანდაცვის სამინისტრომ მომდევნო 2 დღის განმავლობაში უნდა შეამოწმოს რამდენად მზად არიან ჰოსპიტალური სექტორის ძირითადი კლინიკები კორონავირუსთან ბრძოლისთვის. დავალება ნუწყების ხელმძღვანელს დღეს საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე გიორგი გახარიამ მისცა. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით მიმდინარეობს პირველადი ჯანდაცვის სექტორის გადამზადება და მათი მზაობა სრულყოფილია. რაც შეეხება ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრებს, ჯანდაცვის მინისტრმა განმარტა, რომ რეგულირების სააგენტო სწავლობს ყველა ცენტრის მზაობას და მალე ცნობილი გახდება მათი ჩამონათვალიც. რუსთავში დაფიქსირებული შემთხვევაზე სხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორის მოადგილემ პაატა იმნაძის განცხადებით. ქალაქში არსებული შეზღუდვების გამკაცრების აუცილებლობა ამ ეტაპზე არ დგას და თუ გახდება აუცილებელი ნორმების კიდევ უფრო გამკაცრება, უმჯობესია ეს მთელი ქვეყნის მასშტაბით მოხდეს. სამწუხაროდ ისევ და ისევ ჩანს, რომ ჩვენი მოქალაქეების რაღაცა ნაწილი მაინც ვერ იაზრებს, რასთან გვაქვს საქმე. რა შეიძლება ქვეყანაში მოხდეს, თუ ჩვენ მაქსიმალურად არ დავემორჩილებით როგორც რჩევებს, ასევე საკარანტინო ზომებს, რომელიც უკვე გამოცხადებულია ქვეყანაში. უკვე 20 კლინიკა არის საქართველოს მასშტაბით სრულიად მობილიზებული იმისათვის, რომ მიიღოს კორონავირუსით დადასტურებული პაციენტი და ასევე ცხელების ნიშნებით მქონე პაციენტები. გარდა ამისა, ორშაბათიდან ჩაერთვება კიდევ დამატებით 9 კლინიკა და პაციენტების ზრდასთან ერთად შესაძლებლობა არის, რომ ჩაერთოს დამატებით კიდევ 6 კლინიკა, რომელიც იქნება სრულიად მობილიზებული COVID-თან ბრძოლაში. უპირველესი ამოცანა იქნება პოსტკრიზისულ პერიოდში კვლავ დაუდგეთ გვერდში ქართულ ბიზნესს. ამის შესახებ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ვიცე-პრემიერმა მაიაცკიტიშვილმა საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი სხდომის შემდეგ განაცხადა. ვიცე-პრემიერის თქმით, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სხდომაზე დღეს იმ პრიორიტეტებზე ისაუბრა, რომელზეც სამთავრობო გუნდი იმუშავებს პოსტკრიზისულ პერიოდში ქართული ბიზნესის ხელშეწყობისთვის. მათ შორის ერთ-ერთი მექანიზმი იქნება ბიზნესისთვის სესხებზე 2 მილიარდ ლარიანი საგარანტიო ფონდი. ასევე აქცენტი გაკეთდება ადგილობრივი წარმოების ახალიზებაზე, რამაც იმპორტ დამოკიდებულება უნდა შეამციროს. დღეს უცნობილი გახდა, რომ 2 თვეში იგეგმება აგარის შაქრის კომბინატის მუშაობის განახლებაც. სხვადასხვა ინსტრუმენტებით, სხვადასხვა დარგებისთვის, სხვადასხვა სექტორებისთვის იქნება შემუშავებული სხვადასხვა კონკრეტული პროგრამები, რომელიც ბიზნესს მისცემს საშუალებას ახალი სესხების აღების შემთხვევაში ისარგებლონ მთავრობის მხარდაჭერით, რათა ბანკებიც და ბიზნესიც იყვნენ გარანტირებული იმაში, რომ კომპანიები შეძლებენ თავისი სესხების მომსახურებას. სოფლიოში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით საქართველოში ხორბალზე დეფიციტს არ ელოდება სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილის განცხადებით, საქართველოში არსებობს საკმარისი მარაგი. სხვადასხვა სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად მინისტრის განცხადებით არსებობს ხორბლის იმპორტის ალტერნატიული გზები. რეგიონში კი წელს ხორბლის ჭარბ მოსავალს ელოდებიან. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მივიღეთ უფრო მკაცრი შეზღუდვები ექსპორტთან დაკავშირებით, რომელსაც რაციონალური საფუძველი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ არ აქვს, იმიტომ რომ ჭარბია ზოგადად ხორბლის მარაგი მსოფლიოში და ფასები არის დაღმავალი ტენდენციით ხასიათდება ფასები, ჩვენ გვაქვს ალტერნატიული წყაროები და წვდომა ალტერნატიულ წყაროებზე იმისთვის, რომ საქართველოში ხორბლის მარაგი შეივსოს, შესაბამისად ეს არ აისახოს ფილის ფასზე და მოსახლეობას პური, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი პირველადი ესეთი საჭიროების პროდუქტია, უწყვეტ რეჟიმში მიეწოდება ასევე შესაბამის ფასად. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით ტაძრების წინამძღვრებს 3 რეკომენდაცია ეძლევათ. კომენდანტის საათის გათვალისწინებით ხვალიდან ლოცვები დაიწყოს 16 საათზე, ხოლო ყოველ დღე ეკლესია დაიკეტოს საღამოს 8 საათისთვის. ასევე აუცილებელია დროულად გაკეთდეს ტაძრის ეზოში დისტანცირების ნიშნულები. ამასთან ყოველდღიურად ხშირად მოხდეს ხატებისა და სიწმინდეების გაწმენდა სპირტისა და ვარდის წყლით, ასევე იატაკის დამუშავება და ეკლესიაში მუდმივი მეთვალყურეობისთვის გამოიყოს პასუხისმგებელი პირი. ეს განმარტებები მიეცა დღეს კიდევ და ნიშნად იმისა, რომ ეკლესია ცდილობს, რომ მუდმივად გაითვალისწინოს რეკომენდაციები, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის, ასევე ის ზომები, რომელიც სახელმწიფო მიიღო. ეს განცხადება გააკეთა ერთ-ერთმა სასულიერო პირმა, რომ 9 საათიდან
დილის 6 საათამდე იქნებოდა მრევლი ტაძარში საავდგომო მსახურების დროს, მან იჩქარა ამ განცხადების გაკეთება, არ დაელოდა და არ იყო შეთანხმებული საპატრიარქოს პოზიციასთან. ჯერჯერობით ჩვენ არ ვიძლევით არანაირ განმარტებას როგორი იქნება, დაველოდებით საავდგომო დღეების მოახლოებას. თვითიზოლაციაში რუსთავის საკრებულოს 20 დეპუტატი, მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარე და აპარატის ყველა თანამშრომელი. მკაცრი შეზღუდვა და ექიმების კონტროლი მას შემდეგ გახდა აუცილებელი, რაც საკრებულოს ერთ-ერთ წევრს, რომელიც 27 მარტს სხდომაზეც იმყოფებოდა, ახალი კორონავირუსი დაუდასტურდა. იზოლაციაში გადავიდა ის ორი მოხალისეც, ვინც ინფიცირებულ დეპუტატთან ერთად სოციალურად დაუცველებს საკვები პროდუქტებით ამარაგებდა. ასევე მაგთიკომის 3 თანამშრომელი, რომელთაც საკრებულოს დეპუტატის სახლში გარკვეული ტექნიკური სამუშაოები ჩაატარეს. სადეინფექციო სამუშაოები უკვე ჩატარდა საკრებულოსა და მერიის შენობაში, დეპუტატის საცხოვრებელ სახლსა და სადარბაზოშიც. არის 50-მდე ესე ვთქვათ შეხება, მაგრამ ეს არის 4 შაბათი, 5 შაბათი პარასკევის მონაცემებით. დანარჩენი მონაცემებით უზრუნველყოფას გააკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გადაადგილების პროცესში თუ ქონდა ვინმესთან კონტაქტი. აღნიშნული პიროვნებებთან უკვე დაწყებულია მუშაობა, თვითიზოლაციაში იმყოფებიან და ჩვენი ჯანდაცვის სამსახური ყოველდღიურ კონტაქტზეა. დაიწყება იმ პირობების თუ როგორ არიან თვითიზოლაციაში მოწყობილი და შეესაბამება თუ არა იმ ნორმებს რა პრევენციის ღონისძიებასაც ემსახურება თვითიზოლაცია და შემდგომ ამისა იქნება თითოეულ მათგანთან მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება. 27 მარტს ჩატარდა საკრებულოს ხდომა, ყველა რა თქმა უნდა რეკომენდაცია იქნა იმ დროისთვის არსებული რეკომენდაცია გათვალისწინებული და ყველა დისტანცია იქნა დაცული, მაგრამ დაახლოებით 20 დეპუტატამდე ესწრებოდა, ასევე ადამიანები აპარატის თანამშრომლები ტექნიკურ მხარეს უზრუნველყოფდნენ. შესაბამისად ყველა ადამიანი არის იდენტიფიცირებული და შესაბამისად ყველა არის თვითიზოლაციაში გადასული. მე ნორმალურად ვარ, არც იწება, არც ერთი სიმპტომი, რა თქმა უნდა კომუნიკაცია მაქვს პაციენტთან, ის თვითიზოლაციაშია და ყველა მიფიქსირებს, რომ არა აქვს პრობლემა და დამატებით ამასთან ჩვენთვის გამოყოფილი არიან ექიმები, რომლებიც დღეში რამოდენიმეჯერ გვიკავშირდებიან და გვეკითხებიან მდგომარეობას და გვამხნევებენ ყველანაირად. COVID-19-ის დადასტურებული დიაგნოზით 2 პაციენტი განაგრძობს მკურნალობას ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში. ექიმის ინფორმაციით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ქალაქ გორში ბოლო ინფორმაციით COVID-19-ით ინფიცირებული 17 პაციენტი იმყოფება. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული ღონისძიებების ფარგლებში შიდა ქართლში მუშაობა დაიწყო ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრებმა. ასეთი 2 ცენტრი ხაშურსა და გორში გორმედის კლინიკებშია განთავსებული და ისინი მაღალი ტემპერატურისა და სხვა სიმპტომატიკის მქონე პაციენტებს იღებენ. საჭიროების შემთხვევაში კი ამის ამართებენ შესაბამისი პროფილის კლინიკებში. საჩხერეში COVID-19-ით ინფიცირებული 2 პაციენტი განაგრძობს მკურნალობას. კორონავირუსის დიაგნოზით 3 პაციენტი მკურნალობს ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში. მათგან ერთის მდგომარეობა მსუბუქი, ორის კი საშუალო სიმძიმისაა, თუმცა დინამიკა დადებითია. კლინიკის მთავარი ექიმის ინფორმაციით ერთ-ერთ პაციენტს საკონტროლო სინჯები გაუკეთდება და თუ 24 საათის განმავლობაში ორივე ტესტი უარყოფითი იქნება, მას კლინიკიდან გაწერენ. ამჟამად სამედიცინო დაწესებულებაში 3 საეჭვო პაციენტს აკვირდებიან. ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში დღის განმავლობაში საეჭვო სიმპტომატიკის მქონე 11 პაციენტისგან აიღეს ანალიზები. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ანალიზების შედეგები 60 საათში გახდება ცნობილი. ცხელების ცენტრში რესპირაციული დაავადებების სიმპტომებით სხვა პაციენტებიც იმყოფებიან. ჯერჯერობით უცნობია რამდენ მათგანთან დაკავშირებით მიიღებენ ექიმები ტესტის ჩატარების გადაწყვეტილებას. რაც შეეხება ინფიცირებულებს, 7 პაციენტი რჩება კლინიკა მედალფაში, პირველმა გამოჯანმრთელებულმა კი კლინიკა უკვე დატოვა. COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდში მომდევნო 3 თვის განმავლობაში ხელფასის 1/3 გადარიცხვის ინიციატივა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას შეუერთდა. ასევე კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდში მომდევნო 3 თვის განმავლობაში ხელფასის 1/3 გადარიცხავენ დედაქალაქის მერიისა და საკრებულოს პოლიტიკური თანამდებობის პირებიც. ანალოგიური გადაწყვეტილება დღეს აჭარის მთავრობამაც მიიღო. ერთად ვიბრძოლოთ პანდემიის წინააღმდეგ და ჩვენი წვლილი შევიტანოთ იმ ადამიანების დახმარებაში, ვისაც შექმნილ რთულ ვითარებაში ყველაზე მეტად ესაჭიროება ჩვენი თანადგომა და ხარდაჭერა. დარწმუნებული ვარ სახელისუფლებო გუნდის ერთიანი, სწორი და ეფექტური ქმედებებით, ჩვენი საზოგადოების სოლიდარობით და მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობით ამ გამოწვევას ძალიან მალე
და მინიმალური ზიანით დავძლევთ. როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთლიან მსოფლიოში პანდემიას ახლავს შესაბამისი პრობლემები, ძალიან ბევრ ადამიანს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს შეექმნა რიგი პრობლემები და მნიშვნელოვანი აქვს ჩვენი ერთიანობა. დილიდან განახდა მოქალაქეების შემოწმება და საინფორმაციო კამპანია მარნეულის მუნიციპალიტეტში, სადაც მკაცრი კარანტინის რეჟიმი უკვე მე-12 დღეა ნარჩუნდება. ადგილზე დღეს საველე ჰოსპიტალის დემონტაჟი დაიწყო. ლიკა ალელიშვილი გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. ვასილ, თავდაპირველად დავიწყებ იმ ინფორმაციით, რომ ზუსტად ამ წუთებში მიმდინარეობს საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის მიერ მოწყობილი საველე ჰოსპიტალი. ახლა ჩვენი მაყურებელი კადრში ხედავს სწორედ როგორ შლიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები საველე ჰოსპიტალს, რომელიც 23 მარტიდან ფუნქციონირებდა მარნეულში. რაც შეეხება ჰოსპიტალს, სანამ დაიწყებოდა დემონტაჟის სამუშაოები, აქ ჩატარდა დეზინფექცია და ხოლო ამის შემდეგ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებმა უკვე დაიწყეს კარვების დაშლა და საველე ჰოსპიტალის დემონტაჟი. ეს ყველაფერი კი მხოლოდ იმიტომ განხორციელდა, რომ მარნეულში არსებული კლინიკას ჯეო ჰოსპიტალს მოეხსნა საკარანტინე ზონა, მოეხსნა კარანტინი და შესაბამისად ჯეო ჰოსპიტალს უკვე დღეიდან შეეძლება ყველა იმ პაციენტის მიღება, რომელსაც საეჭვო სიმპტომები გამოავლინდება COVID-19-თან დაკავშირებით. საველე ჰოსპიტალში სულ 200-მდე ადამიანი იყო 23 მარტიდან შემოწმებული და ამ ჰოსპიტალს ერთდროულად 100 პაციენტის მიღება შეეძლო. ის პაციენტები კი, როგორც გითხარით, ვისაც აღმოაჩნდება საეჭვო სიმპტომები, უკვე მიმართავენ მარნეულში მდებარე ჯეო ჰოსპიტალსის კლინიკას. რაც შეეხება თავად მარნეულში არსებულ სიტუაციას, უკვე მე-12 დღე არის, რაც მუნიციპალიტეტი მკაცრ საკარანტინო ზონად არის გამოცხადებული. აქ ყოველდღიურად მიმდინარეობს მოქალაქეების სკრინინგი, რომელიც დღეს სრულდება პირველი ეტაპი და როგორც დეპუტატმა თამაზ ნავერიანმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, სკრინინგის მეორე ეტაპი უკვე სავარაუდოდ ორშაბათიდან დაიწყება და კვლავ თავიდან დაიწყებენ ექიმები კარდაკარის პრინციპით მოქალაქეების შემოწმებას. როგორც კი მარნეულის მუნიციპალიტეტი დადგა იმ გამოწვევის წინაშე, რომელიც დღეს მთელს ქვეყანას უდგას, იმ წამსვე პარტია ქართულ ოცნებამ და მისმა გუნდმა გააკეთა მყისიერი რეაგირება და მიიღო შესაბამისი ზომები, რის შედეგადაც დღეს ჩვენ სტაბილური მდგომარეობა გვაქვს მარნეულში. დღეს თერმოსკრინინგი დამთავრდება, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ორშაბათიდან უკვე ხელმეორედ იქნება თერმოსკრინინგი და მოვიცავთ მთელს მარნეულს. დღეს მარნეულში ელოდებოდნენ 10 პაციენტის პასუხს, აქედან 9 პასუხი მოვიდა ლუგარის ლაბორატორიიდან უარყოფითი, მხოლოდ ერთს დაუდასტურდა COVID-19, ეს არის ბოლნისელი მოქალაქე მარნეულის მკვიდრებიდან. მარნეულის მკვიდრი იყო დანარჩენი 9 მოქალაქე, რომელთაც უარყოფითი პასუხი მოვიდათ ლაბორატორიიდან. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის ძალებს, ისინი უკვე მე-12 დღეა საგანგებო რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას. აქ იმყოფებიან სპეციალურად გამშვებ პუნქტებზე სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც ასევე ამოწმებენ თითოეულ მოქალაქეს, უმოწმებენ ტემპერატურას და იმ ავტომობილებს, რომლითაც გადაადგილებას სურთ მოქალაქეებს, თითოეულ ავტომობილს სამხედრო მოსამსახურეები სპეციალური სითხეებით დეზინფექციას უტარებენ. მადლობა, მარნეულიდან ლიკა ალელიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მკაცრი კარანტინის რეჟიმი ნარჩუნდება ბოლნისის მუნიციპალიტეტში. სოფელ ქვემო ბოლნისში დღეს მოქალაქეებს პენსია და სოციალური დახმარების პაკეტები დაურიგდა, ასევე ადგილობრივებს კერძო შემოწირულობებით ნაყიდი სურსათიც ურიგდება. პარალელურად მუნიციპალიტეტში გრძელდება სპეციალური პრევენციული ღონისძიებები. გიორგი კობერიძე დეტალებით. ქალაქ ბოლნისის ცენტრალურ ქუჩებში და ბოლნისის მუნიციპალიტეტში შემავალ სოფლებში დღეს აქტიურად მიმდინარეობდა საინფორმაციო კამპანია კორონავირუსთან დაკავშირებით. ადგილობრივებს ატყობინებდნენ ამ ვირუსის სიმპტომების შესახებ და რაიმე საეჭვო სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში მოუწოდებდნენ, რომ მედიკოსებისთვის მიემართათ. ასევე მათ ატყობინებდნენ იმის შესახებ, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტში მკაცრი საკარანტინო რეჟიმით გათვალისწინებული ღონისძიებები მოქმედებს და ამ ღონისძიებების დარღვევის შემთხვევაში, რომ დამრღვევ პირს დაეკისრება ადმინისტრაციული
სახდელი ფიზიკურ პირებს 3000 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიულ პირებს 15000 ლარის ოდენობით. ასევე დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი კერძო ობიექტის თონის მეპატრონემ გადაწყვიტა, რომ მრავალშვილიან ოჯახებს დახმარებოდა. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მოხალისეების ჩართულობით დღეს 150-მდე მრავალშვილიან ოჯახს გადაეცათ პური და როგორც ადგილობრივ მუნიციპალიტეტში აცხადებენ, კერძო პირებისგან შემოწირულობები და ადგილობრივებისთვის სურსათი დახმარების პროცესი გრძელდება. ასევე დღეს ადგილობრივი ბიუჯეტიდან სასურსათო პაკეტების გადაცემა მოხდა სოციალურად დაუცველებისთვის და მარტოხელა პენსიონერებისთვის სოფელ ქვემო ბოლნისში, სადაც უკვე მესამე დღე არის გამკაცრებული არის ზომები და უკვე 3 დღე არის შინაგან საქმეთა სამინისტროს საკონტროლო რამდენიმე გამშვები პუნქტი არის სოფელ ქვემო ბოლნისში და ასევე მიმდებარე კიდევ 4 სოფელში, რადგანაც ეს უკავშირდება ამ ნორმების გამკაცრება ამ დასახლებაში კორონავირუსის ინფექციის დადასტურებულ შემთხვევებს. ეს პირები კლინიკებში არიან გადაყვანილი სამკურნალოდ, ის პირები კი რომლებიც მათთან გარკვეულ კონტაქტში იმყოფებოდნენ, თვითიზოლაციაში იმყოფებიან. გადავწყვეტე მაგითი, რომ მეც შემიძლია წველი შევიტანო და ესეთი მდგომარეობა რო არის, დახმარება მილო და მრავალშვილიანი ვინც არის და არ შეუძლია იმდენი პური რო შეიძინოს ან რაღაცა, რაც შემიძლია დახმარება მაგითი დავეხმარო ხალხს. ბოლნისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ამ დროისთვის უკვე მე-12 დღე არის, რაც მკაცრი საკარანტინო რეჟიმით გათვალისწინებული ღონისძიებები მოქმედებს და ფუნქციონირებს კერძო ობიექტებიდან სურსათის მაღაზიები, ასევე აფთიაქები, ასევე საკონდიტრო მაღაზიები, ბენზინგასამართი სადგურები, სხვა დანარჩენი კერძო ობიექტები არის დახურული. მოქალაქეების გადაადგილება წინა დღეებთან შედარებით იმდენად ინტენსიურად აღარ ხდება და როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დაიცვან ის რეკომენდაციები, რომელიც არის გათვალისწინებული კორონავირუსთან დაკავშირებით და რჩებიან სახლში და გამოდიან გარეთ მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში. ბოლნისიდან გიორგი კობერიძე საუბრობდა. საყოველთაო კარანტინის გამოცხადების შემდეგ თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობა უკვე მეოთხე დღეა ქუთაისში, ბათუმში, ფოთსა და ზუგდიდში შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად 24 საათიან რეჟიმში საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე 24 საკონტროლო გამშვებ პუნქტზე ახორციელებს მოქალაქეთა გადაადგილების კონტროლსა და ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმებას. ძირითადად საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის სწრაფი რეაგირების რადიაციული, ქიმიური და ბიოლოგიური დაცვის ასეულის 5 ჯგუფია მობილიზებული. ჯგუფები აღჭურვილია სპეციალური ტექნიკით. სამხედრო ინჟინრები საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე ყველა შემავალ და გამავალ სატრანსპორტო საშუალებას სპეციალური ხსნარებით უტარებენ დეზინფექციას. კორონავირუსის შესახებ მოქალაქეების ინფორმირებულობის გაზრდის მიზნით საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე სამხედრო მოსამსახურეები ასევე არიგებენ საინფორმაციო ბუკლეტებს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მიმდინარე ღონისძიებების ფარგლებში დეველოპერულმა კომპანია არქიმ თავდაცვის სამინისტროს 1000 ცალი N95 ტიპის რესპირატორის საჩუქრად გადასცა. კომპანიის წარმომადგენელი მცხეთა თბილისის საკონტროლო გამშვებ პუნქტს ესტუმრა, სადაც საქართველოს თავდაცვის ძალები შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მუშაობენ. თავდაცვის ძალების სამედიცინო დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს პოლკოვნიკ შოთა ონიანის განცხადებით რესპირატორები თავდაცვის ძალებში საჭიროებისამებრ გადანაწილდება. საწარმოო სიმძლავრეები გაზარდა სამედიცინო ტექსტილის ქართულმა კომპანია დოქტორ გუცმა. კომპანიამ პროგრამის აწარმოე საქართველოში დახმარებით ახალი სესხი მიიღო წარმოების გასაფართოებლად. გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე კომპანიამ დამატებით 32 საკერავე მანქანა შეიძინა. საწარმო დღე-ღამეში 10.000-მდე სამედიცინო ხალათსა და 2.000-მდე სამედიცინო კომბინეზონს აწარმოებს. საწარმო ეკონომიკის მინისტრმა დაათვალიერა. თბილისის გამგეობებს კორონავირუსის გავრცელების პრევენციის პერიოდში სოციალურად დაუცველი მარტოხელა ხანდაზმულებისთვის განკუთვნილი ნობათი გადასცა კომპანია M-კვადრატმა. პროდუქციის მიღებისა და დახარისხების პროცესს დედაქალაქის მერი მოადგილესთან ერთად გაეცნო. ამ წუთებში სამეგრელოს ზემო სვანეთის სამხარეო ადმინისტრაციაში რეგიონში კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი სპეციალური შტაბის ხდომა მიმდინარეობს. ხდომაზე განიხილება სხვადასხვა საკითხი, მათ შორის დაწესებული შეზღუდვების აღსრულების საკითხი და აგრარულ ბაზრებში არსებული მდგომარეობა. სახელმწიფო რწმუნებული მოისმენს სურსათის ეროვნული სააგენტოს რეკომენდაციებს, რის შემდეგაც მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები. ალექსანდრე მოწერელიამ გუშინ განაცხადა, რომ აგრარულ ბაზრებს არაერთი გაფრთხილება მიეცა, თუმცა იქ მოქალაქეები არ იცავენ სოციალურ დისტანციასა და სხვა რეკომენდაციებს, რასაც სურსათის
ეროვნული სააგენტოს და ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები მოვაჭრეებს აძლევენ. მოწერილია გააფრთხილა ბაზრების ადმინისტრაცია, რომ რეკომენდაციების შეუსრულებლობის შემთხვევაში ისინი დაიხურება. თუმცა დღეს უგდიდის მუნიციპალიტეტის მერმა განაცხადა, რომ ბაზარში ვითარება კონტროლდება და მდგომარეობა გაუმჯობესებულია. საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებისაგან ფინანსური დახმარების აუცილებლობაზე ასაუბარი ერთობლივ მიმართვაში, რომელსაც 23 ოპოზიციური პარტია და სამოქალაქო მოძრაობა ავრცელებს. მიმართვის ადრესატები არიან შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, კანადის, ნორვეგიისა და შვეიცარიის მთავრობები, ევროკავშირი, მსოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი, ევროპის განვითარების ბანკი, EBRD, ევროპის საინვესტიციო ბანკი, დეველოპმენტ ბანკი და აზიის განვითარების ბანკი. ერთობლივ განცხადებაში აღნიშნულია, რომ კორონავირუსმა მსოფლიო და საქართველოს მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დააყენა. საქართველოს მთავრობის წინაშე დგას საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერის მოპოვების გადაუდებელი აუცილებლობა და როგორი კრიტიკულებიც არ უნდა ვიყოთ მათ მიმართ სრულ მხარდაჭერას ვუცხადებთ ამ ცდელობაში. ჩვენი ქვეყნის საერთო და სასიცოცხლო ინტერესია მიიღოს ის საერთაშორისო დახმარება, რომელიც ქვეყნის ხელისუფლებას, როგორც დღევანდელს, ასევე არჩევნების შემდგომ ქართველი ხალხის პოლიტიკური ნების შესაბამისად ფორმირებულ მთავრობას მისცემს მძიმე ეკონომიკური და სოციალური კრიზისის დაძლევის შესაძლებლობას, ნათქვამია ერთობლივ განცხადებაში. ევროპაში ახალი კორონავირუსის შედეგად ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა რიცხვი იზრდება. ბოლო 24 საათში ესპანეთში ვირუსით 932 ადამიანი გარდაიცვალა. შედეგად ესპანეთში ვირუსით დაღუპულთა რიცხვი 11,000-ს მიუახლოვდა. გარდაცვლილთა მაჩვენებლით ესპანეთი მსოფლიოში მეორე ადგილზეა, პირველზეა იტალია. განახლებული სტატისტიკური მონაცემები მოგვიანებით გახდება ცნობილი, თუმცა იტალიური მედია უკვე წერს, რომ კაცრი კარანტინის რეჟიმი ქვეყანაში სავარაუდოდ 1 მაისის შემდეგაც შენარჩუნდება. დიდ ბრიტანეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში ვირუსს 684 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. გასული დღე-ღამის განმავლობაში 132 ადამიანი დაიღუპა ბელგიაში, სადაც დაღუპულთა რიცხვმა 1153-ს მიაღწია. ინფიცირებულია 16,770 ადამიანი. ვირუსით ინფიცირებულთა რაოდენობამ 265-ით მოიმატა ჩეხეთში, ახალი შემთხვევები გამოვლინდა პორტუგალიაში, სლოვაკეთში, ლატვიასა და ლიტვაში. ევროპის ქვეყნების უმეტესობაში ვირუსის გავრცელების პიკს აპრილის შუა რიცხვებში აღდგომის დღესასწაულისთვის ელოდებიან ევროპელი პოლიტიკოსები, მოუწოდებენ მოქალაქეებს აღდგომას მოერიდონ მგზავრობას და დღესასწაული ვიწრო წრეში აღნიშნონ. COVID-19-ით გარდაცვლილთა რიცხვი გაიზარდა ირანში, ბოლო 24 საათში დაიღუპა 134 პაციენტი. ინფიცირებულთა რიცხვმა მოიმატა სომხეთში, სადაც ვირუსი სულ 736 ადამიანს დაუდასტურდა. გარდაცვლილია 7 პაციენტი. აზერბაიჯანში ბოლო 24 საათში ვირუსის 53 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. საავადმყოფოში სულ 406 ადამიანი მკურნალობს, გარდაცვლილია 5 ადამიანი. მთელ მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 1,33,000-ს აჭარბებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელი პირების რაციების ჩანაწერების შესწავლიდან ირკვევა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას 20-21 ივნის ღონისძიების განხორციელებაზე პასუხისმგებელი პირებისთვის აქციის დაშლის მიმდინარეობისას რეზინის ტყვეების გამოყენებას ნებართვა არ გაუწია. ამის შესახებ სახალხო დამცველის შუალედურ ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტის მიხედვით საგულისხმოა, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორის მიერ ხელმძღვანელობისთვის რაციის საშუალებით რეზინის ტყვეების გამოყენებასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიწოდება გამოძიების მიერ ამოღებული რაციების ჩანაწერებით არ დასტურდება. რაციების ჩანაწერებიდან და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორის ჩვენებიდან ირკვევა, რომ მინისტრის თანხმობით მინისტრის მოადგილეებისა გან მიიღო მხოლოდ ცრემლსადენი აირის გამოყენების ბრძანება, რაც მან ჩაშალა მის დაქვემდებარებულ პირებზე, გასცა თოფების აღებისა და აირის ჭურვის გასრულის ბრძანება. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორი უთითებს, რომ აქციის დაშლისას გადაადგილდებოდა ველზე და ინფორმაციას იღებდა როგორც რაციით, ასევე პირადად. მისი ჩვენების თანახმად, მას რაციის მეშვეობით მიაწოდეს ინფორმაცია კონკრეტული პოლიციელების მიერ რეზინის ტყვეების გამოყენების შესახებ. იგი უთითებს, რომ აღნიშნულის თაობაზე მალევე აცნობა მინისტრსა და მინისტრის მოადგილეებს, აღნიშნულია სახალხო დამცველის შუალედურ ანგარიში. სახალხო დამცველის ანგარიშმა 20 ივნისის ღამეზე დატოვა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, გააჩინა ახალი კითხვის ნიშნები, განსაკუთრებით იმ ნაწილში, როდესაც ის მიმოიხილავს რაციების ჩანაწერებს, სადაც აშკარა არის, რომ ან გამოძიებამ დამალა კონკრეტული ჩანაწერები, სადაც ბრძანება იყო გაცემული, ან კიდევ ჩანს, რომ მოსახლეობაზე მიტანილი შტურმი, მათ შორის რეზინის ტყვეების გამოყენება, მათ შორის გაზის გამოყენება ხდებოდა ბრძანების გარეშე, რაც ბუნებრივია
იწვევს კითხვას თუ რატო არ იქნენ მაშინ ის ადამიანები დაშლილი, ვინც ეს გააკეთა. სახალხო დამცველის ანგარიშით ფაქტურად დადასტურდა ის, რასაც ჩვენ 9 თვეზე მეტი ხნის განმავლობაში საუბრობდით, ის რომ უკანონო ბრძანება გასროლებს და ასე შემდეგ არავის გაუწია. აქვე აბსოლუტურად არარელევანტურია მითითება იმის შესახებ, რომ თითქოს იქ რაღაც მონტაჟის კვალი არსებობს, ან ვიღაცამ რაღაც ამოჭრაღაციების ჩანაწერიდან, იმიტომ რომ ფონოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნით დასტურდება, რომ მონტაჟის კვალი აქ არ არსებობს. შესაბამისად დასტურდება ისიც, რომ უკანონო დავალება არავის არ გაუწია, პოლიციელები მოქმედებდნენ აუცილებელი მოგერების ფარგლებში, მაშინ როდესაც საქართველოს პარლამენტზე იყო მიტანილი შტურმი და რამდენიმე საათის განმავლობაში ჩვენ ხედავდით ყველანი ერთად, რომ პოლიციელებს აყენებდნენ ძიმე ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას. რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი ამას ნიკა მუკბანიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა. ნიკა, გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს საკოორდინაციო საბჭოს სხდომაზე ვისაუბრებთ, რომელზეც დღეს გარკვეული ეკონომიკური გადაწყვეტილებებიც მიიღეს, მათ შორის არის ეკონომიკური გადაწყვეტილებები მიიღეს, მათ შორის არის სხვადასხვა დახმარებები ბიზნესისთვის და ასევე ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობის მიმართულებით განსახორციელებელი ღონისძიებები. დეტალურად შევეცდებით გავარკვიოთ კონკრეტულად, რას გეგმავს მთავრობა კერძო სექტორის ხელშეწყობისთვის. ბიზნეს პარტნიორის შეკითხვებს პრემიერის მრჩეველი ეკონომიკურ საკითხებში ბექა ლილუაშვილი უპასუხებს. რამდენიმე წუთში ვართ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ, დავბრუნდებით სულ ცოტა ხანში. ველოდებით ბიზნეს პარტნიორს, მადლობა ნიკა. მომავალი 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი დისტანციურად უძღვებოდა. ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცანით 1 ტივიჯიზე. გმადლობთ რომ ვიყურებთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე. მხოლოდ ნამდვილი. უწყვეტი საინფორმაციო ნაკადზე